შორაპნის ზაზა ფერაძის სახელობის საჯარო სკოლას, რომლის შენობა 1909 წელს ააშენებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ამ სტატუსით შორაპნის სკოლა უკვე მეორე ძეგლია. დაბაში მისი ისტორია ბევრმა იცის. სკოლა არის აშენებული, თვითონ შენობა აშენებული არის 1909 წელს, წაწირი კიდევაც ზემოთ. ამის შემდეგ მაშინი პერიოდისათვის აქ საჭირო იყო და განთავსებული იყო მხოლოდ ადმინისტრაციული შენობა, ადმინისტრაციისათვის იყო გათვალისწინებული. მაგრამ მერე თანდათან ეს ადმინისტრაცია გადავიდა სადგურის მხარეს და იქეთ და იქეთ, რკინიგზის მხარეს. ესე იგი ხალხის ასეთმა სიმრავლემ მე განაპირობა რომ აქ ესე იგი საგანმანათლებლო სისტემა დაწესებული იყო და ესე იგი მოიფიქრეს რომ აქ გაიხსნა სკოლა. რომელიც ახსოვდა კიდევაც და სკოლა ახლა მე რაც ახსოვს მე საქსალოდი თვითონ არის ძალიან დიდი ხნის. ზუსტად სკოლა რომელიც წელში გაიხსნა მე არ მახსოვს ეს, მაგრამ შენობა რო ამ პერიოდისათვის არის ეს ვიცი. უკვე მოპოვებული სტატუსი შენობას სრულ განახლებას და მის დაცვას გულისხმობს. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული სააგენტოს მიერ იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რათა შორაპნის ისტორიულ სკოლას მინიჭებოდა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი და რაც დაგვირგვინდა კიდევაც ისტორიული ძეგლის სტატუსის მინიჭებით. ეს არა მარტო სიამაყის საგანი არის და ადამიანებს განაწყობს იმ თვალსაზრისით, რომ ისინი უძველესი ისტორიასთან შეხებაში არიან და მის გარემოსვლაში ცხოვრობენ. არამედ ამას აქვს ამავე დროს ძალიან დიდი მატერიალური მნიშვნელობა, რადგანაც უკვე ამ შენობას, რომელიც შენობაც ამორტიზირებული იყო დროთა და ჟამთა სულიდან გამომდინარე, უკვე მიექცევა სათანადო ყურადღება როგორც ისტორიულ-კულტურული ძეგლის სტატუსის მატარებელი და მოხდება მისი სათანადო რესტავრაცია და რეკონსტრუქცია იმისათვის, რომ მან დაიბრუნოს პირველადი სახე და შეუნარჩუნდეს მომავალთაობას ის წარსული, რომელიც წარსულის ჩვენამდე მოვიდა. ადგილობრივ მაცხოვრებლებს შორაპნის სკოლასთან ხანგრძლივი მეგონებები აკავშირებთ. ეს ის ადგილია, სადაც მათი შვილები სწავლობდნენ. ემოცია დიდი სასურველია ნამდვილად. ამ სკოლაში გაიზარდა ჩემი შვილი და მაყოფილი ვარ. მე 40 წელიწადი აქ ვცხოვრობ და დიდ სიამოვნებას მანიჭებდა ყოველთვის ეს სკოლის შენობა, იმიტომ რომ მისი სიძველით და დღეს ახლა კულტურულ ძაღლთა დაცვის სისტემაში თუ შევა, ეს უკეთესი იქნება საზოგადოებისთვის და ყველასთვის, რა თქმა უნდა. ცნობილია, რომ დამუშავების ეტაპზეა შორაპნის კონცეფციის გეგმა, რომელიც დაბის ისტორიული ნაწილის სრულ რეაბილიტაციას გულისხმობს. როგორც თქვენი ტელევიზიის მაყურებლებისთვის და საზოგადოებისთვის ცნობილია, შორაპნის ისტორიულ ციხესიმაგრეზე მიმდინარეობს ისტორიულ ტურისტული მარშრუტის შექმნისათვის თანხის გამოყოფა და პროექტირების პროცესი მიმდინარეობს დღესდღეობით და შორაპნის საჯარო სკოლისთვის, რომლის ფონზეც ახლა ჩვენ ვდგავართ, ისტორიული ძეგლის სტატუსის მინიჭება კი არის წინგადადგმული ნაბიჯი იმისათვის, რომ შორაპანი როგორც ისტორიულ-კულტურული მნიშვნელობის დასახლებული პუნქტი და დაბა იქნება უახლოეს მომავალში კეთილმოწყობილი და ტურისტული თვალსაზრისით სერიოზული პროექტი განვითარდება იმისათვის, რომ მოსახლეობისა და ატმოსფერის ვიზიტორებისთვის შეიქმნას კომფორტული და სათანადო პირობები. კიცხის საჯარო სკოლის მშენებლობა დასასრულს უახლოვდება. ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სკოლა 150 მოსწავლეზეა გათვლილი. პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს, რომლის ფარგლებში ასევე იგეგმება სკოლის ეზოში სპორტული ინფრასტრუქტურის მოწყობა. პროექტის ღირებულება 2.400.000 ლარია. სკოლის მშენებლობა 2020 წლის დეკემბრის ბოლოს დასრულდება. ვანის არქეოლოგიური მუზეუმი რეკონსტრუქციის შემდეგ პირველი დამთვალიერებლის მოლოდინშია. თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ახალი სამუზეუმო კომპლექსი არა მხოლოდ ვანში აღმოჩენილი არქეოლოგიური სიმდიდრის ექსპოზიცია, არამედ სამეცნიერო კვლევითი ცენტრიც იქნება. ახალ 4-სართულიან შენობაში მოეწყო მცირე ბიბლიოთეკა და თანამედროვე სტანდარტების ლაბორატორია. განახლებული მუზეუმის ლაბორატორია საშუალებას აძლევს მეცნიერებს ვანშივე ჩაატარონ არტეფაქტების ისეთი სახის კვლევა და რესტავრაცია,
რისთვისაც სულ რამდენიმე წლის წინ სხვა ქვეყნებში უწევდათ გამგზავრება. ვანის მუზეუმი კავკასიის რეგიონში ერთ-ერთი პირველი მუზეუმია ნაქალაქარზე. საფეხბურთო ჩემპიონატის ლიგა 4-ის თეთრი ჯგუფის მეორე წრეში ზესტაფონს სასტარტო შეხვედრა ჰქონდა. მან დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე ქედას ბეთლემს უმასპინძლა. პირველი გოლის გატანა ქედელმა ფეხბურთელებმა მოახერხეს. 29 წუთზე ზურაბ ბერიძემ მასპინძელთა დაცვის ხაზის არადამაჯერებელი თამაშით ისარგებლა და თავისი გუნდი წინ გაიყვანა. დაახლოებით 8 წუთში ზესტაფონელებმა ანგარიში გაათანაბრეს. ბეთლემის კარში დანიშნული 11 მეტრიანი გუნდის კაპიტანმა ნოდარ გაჩეჩილაძემ ვერ გაიტანა. თუმცა ეს ეპიზოდი მასპინძლებისთვის მაინც შედეგიანი გამოდგა. დამატებითზე ყოველს მასპინძელთა მცველმა დავით შხიკვაძემ დაასწრო და ბურთი აჭარელთა კარში შეაგორა. მეორე ტაიმში მეტოქეები აქტიურობდნენ. რამოდენიმე შესაძლებლობა იყო გოლის გატანისთვის, თუმცა ყველა მცდელობა უშედეგო აღმოჩნდა. მატჩი ფრედ 1-1 დასრულდა. რთული თამაში გამოვიდა. პირველ რიგში იქნება გამომდინარე, რომ სატურნო თვალსაზრისით ჩვენ კონკურენტები ვართ ერთმანეთის. სიმართლე გითხრათ, ეცეც ველოდებოდი. დაგვაქვს ამ თამაში პირველ რიგში კონცენტრაცია, რაც გამოიხატა იქნება გამომდინარე, რომ ბიჭებს ეგონათ წინა თამაშიდან გამომდინარე, რომ ცოტა ასე ვთქვათ, სუბუქად მოუწევდათ ამ თამაშის გადავლა, ამას ის დაემატა, რომ წინააღმდეგი წინა თამაში არც თუ ისე დამაჯერებდა და დიდი ანგარიში წააგო. საბოლოო ჯამში დაგვაქვს კონცენტრაცია და მონდომება ამ თამაშისთვის. ეგ იყო ძირითადი შეცდომები, ძირითადი პრობლემა თამაშის მიმდინარეობისას. არ დაგვაქვს ის ხასიათი და ის საბრძოლო განწყობა, რაც მნიშვნელოვანია ასეთ თამაშების დროს და აი ესეთ გადამწყვეტ მომენტში. არაუშავ ბრძოლა გრძელდება. გუნდი გააგრძელებს ბრძოლას, ნელ-ნელა კიდევ უფრო შეთამაშდებიან, მოგეხსენებათ მეორე თამაში იყო ჩემი ოფიციალური ამ გუნდში და იბრძოლებს იმისთვის, რაც კლუბს დახაცახული აქვს მიზნად და რაც ასავე ზესტაფონს შეეფერება და მის სახელს და მის ლოგოს. შემდეგ შეხვედრას ზესტაფონი 19 ნოემბერს გამართავს. გასვლით მატჩში თბილისის მერანის მეორე გუნდს დაუპირისპირდებიან.